შახტის შესასვლელი, მთავარი შესასვლელი და ის პატარა დანგრეული შენობა რო ის სადისპეჩერო იყო. Ჩემი შახტა, დავიღოთ ჩემი შახტის ნანგრევები. მოსაა ჩემი შახტის მთავარი შესასვლელი, რომელიც ამოყოლეს მიწ. ლიანად, აი ეს ქვედა მხარეს არის მეორე, საიდანაც გამოდიოდა ნახშირი, მეორე შტონის პირი არის ის. Იქ შეიძლება მისვლა, მაგრამ აზრი ეს ჩემი სახი, ჩემი შახტი. აი აქ, აი ამ ადგილზე შეხედე ეს ნანგრევები რომ ჩანს. აქ იყო ელექტრომექანიკური ცეხი, სადაც მზადდებოდა ისეთი გაფუჭდებოდა რამე, მატორი გამოქონდათ, არემონტებდნენ ან რამეს. აი იქიდან ნახშირი რო გამოდიოდა, იქ იყო ფაბრიკა, აი ეს ორი მაღალი ხეროთკას. ეს ფაბრიკის ნანგრევებია. და ფაბრიკიდან კონვეიერით გადადიოდა ბუნკერში ნახშირი. მაგრამ საინტერესო ეთქობა იქ ძალიან ეშინიათ მაღლაროა დაკიდული ბუნკერი თორე რკინები მას არ როგორ დატოვეს და უმრეო საინტერესო 16 წელი ვიმუშავე ამ შახტაზე ეს ახლა არის როგორი ტკივილი იცი აი ყველა ფერზე რომ მიწაა დაყრილი სარსაშინელად არ ვიცი ვერ ვიტყვი რომ დიდი ხანი და რამოდენიმე ნახევარი საუკუნე იმუშავებდა ეს შახტა ვერ იმუშავებდა ნამდვილად მაგრამ 1-20 წელი კაცი კარგად იმუშავებდა იმდენი ის იყო ამან გამართული იყო შახტა მაშინ იყო თელი ახალგაზრდობა აი თქვენ წარმოიდგინეთ რომ სტუდენტობა დაამთავრეთ და სადღაც ცდილობთ მუშაობი დაწეროთ ჩვენ ხო პირდაპირ გვიშვებდნენ უნდა გვემუშაოთ და რომ მოხვალა ის შენი ახალგაზრდობა რომ ეხლა აი ესე დაგხვდება დასამარებული ასე თქვა ამას დასამარება ქვია რასაც ახლა მივუყრებ და გეფიცებით ვარ მეტყვი აი აქ დასწორე ქალი როგორც ასეთი ტყიბულში ვამბობდა შემიძლიათ ჰამამად ვთქვა რომ დაუსაქმებელი ქალი ტყიბულში არ იყო. თუ არ იყო თავის სურვილი რომ ოჯახში უნდა ყოფილიყო. მუშაობდნენ მაღაზიებში, მუშაობდნენ ლიმონადის ქარხანაში, რძის ქარხანაში. ქვანახშირის გადამამუშავებელი ფაბრიკა ოფიციალურად ცოფი, რასაც ერქვა იქ. ასევე მუშაობდა ორი სამკერვალო ფაბრიკა იყო ტყიბულში. ერთი ქვემოთ ტყიბულში იყო, ერთი რაჭის გზაზე მდებარეობდა კიდე, სადაც სულ ქალები იყვნენ დასაქმებულები. მუშაობის დაწყების პერიოდში რომ ჩამოვედი მე ტყიბულში, პირველი რაც იყო ბინით უზრუნველყოფა იყო ახალგაზრდა სპეციალისტების, ნებისმიერი ვინც არ უნდა ჩამოსულიყო, თუ კი იყო ახალგაზრდა დაოჯახებული, მას აუცილებლად კვადრატული მეტრებით მეტი ფართი ეძლეოდა, მე როგორც მარტო ჩამოვედი დაოჯახებელი, გამომიყვეს ერთოთახიანი ბინა. გაყიდულია ბანკის ვალის გამო ეს ბინა, სამწუხაროდ აღარ მაქვს ჩემი ბინა. მე როდესაც უკვე დაოჯახდი და მომიწია დეკრეტულმა შვებულებამ, სადეკრეტო შვებულება პირველ ბავშვზე მქონდა 3-წლიანი დეკრეტული შვებულება იყო, ოღონდ წელიწადნახევარი იყო უფასო, უხელფასო, წელიწადნახევარი იყო ნაწილობრივ ანაზღაურებადი. დაუბრუნდი ძალიან მალე პირველ ბავშვზე 11-ე ვიყავი მარტო დეკრეტულ შვებულებაში მერე გავედი. და იყო 1 საათი დამატებული სამუშაოზე მოკლებული 1 საათი ასე გამოდის ოღონდ ანაზღაურება სრული მქონდა სამსახურის არ მაკლდებოდა იმ 1 საათის თანხა რაც შეეხება საავადმყოფოს გამოკვლევებს ეგ ყოველწლიურად გინდოდა თუ არ გინდოდა უნდა გაგევლო სამედიცინო შემოწმება როდესაც მიწის ქვეშ მუშაობდი და იყო უფასო ოთხი წლის მყავდა უფროსი ქალიშვილი რომ შახტაში არ ვიცი ხლეს შახტის ბრალი იყო თუ ცოტა ნერვული სტრესიც მქონდა დამემართა ტუბერკულოზი რის გამოც ჯერ ჩამიტარდა თავისთავად უფასო გამოკვლევა და დამედგინდა რომ ტუბერკულოზი მქონდა და ტუბდისპანსერში უნდა დაწოლიყავი 1 წელიწადი ვიყავი სრულად Aimaz Violetin Savad Mopopur Celsius Quiada, Ertitlis Ganmolovashi, Ragi Arm Konda Major Hutitlis Mushaubis Staji, Hutzels Zevit, Ertitlis Ganmolovashi, Sulat Gergevoda Helpasi, the Me Ragi Arm Konda Hutzelian Staji, Amito Medloda, Otmusta Huti Procenti Helpasis, Telitlis Ganmolovashi, Viravi Pasian. Savad Mopopur Cels. Razeminda Gavamahulu Radrebai, განსაკუთრებით ქალების ქალის შრომაზე იქიდან გამომდინარე რომ მე ჩემი ხელფასით არა მარტო მე შახტაზე დასაქმებულ ქალებს იმ პერიოდში ყველას შეეძლო რომ თავისი ცხოვრება გაელამაზებინა თავიანთი შრომით. გამოცხადდა დამოუკიდებლობა თუ არა საქართველოში გარდა იმისა რომ მასიურად იკლო ქვანახშირის მოპოვება და ამან ნელ-ნელა გააჩერა ჯერ ერთი უბანი მერე მეორე უბანი მერე ერთი შახტა მერე მეორე შახტა პარალელურ რეჟიმში გაჩერდა სამკერვალო ფაბრიკები გაჩერდა ლიმონადის ქარხანა გაჩერდა საკონსერვო ქარხანა გაჩერდა რძის ქარხანა იცით ისეთი სიტუაცია შეიქმნა რომ აღმოჩნდა რომ აი ეს ჩვენი ცენტრალიზებული წყობა რომელიც იყო საბჭოთა კავშირში რესპუბლიკები ერთიმეორესთან რო იყო დაკავშირებული აღმოჩნდა რომ აი ეს ნედლეული რო შემოდიოდა სხვადასხვა რესპუბლიკებიდან და ყველა ერთიან ჯაჭვში მუშაობდით აი ეს ჯაჭვი გაწყდა რამაც გამოიწვია პარალიზება როგორც მთლიანად სახელმწიფოს ჩვენი საქართველოს ისე კონკრეტულად ტყიბულის საუბარი მაქვს წარმოების ხელმძღვანელებზე, ისევე როგორც მთლიანად საქართველოში. ტყიბულში, რასაც ჩემი თვალით ვუყურებდი, მასიურად დაიწყეს განადგურება. შახტების, ელექტრომექანიკური ცეხის, თავისთავად რძის ქარხანა გაჩერდა, ლიმონადების ქარხანა გაჩერდა, სამკერვალო ფაბრიკა გაჩერდა და ნელ-ნელა დაიწყეს გაპარტახება, მარტო გაჩერება არ გაჩერებული რო ყოფილიყო თუ გინდა დღემდე და შეენახათ ის მოწყობილობების კონვეიერები რა არსებდებოდა და არაფერი გადახურული იყო ქარხანა ჩვეულებრივ, ხო? ისე გაჩერდა გელათის ტრანსფორმატორების ქარხანა. თითქოს სუნთქვა შეუწყდა ქალაქს, აი ეგეთი რაღაცა მოხდა უცებ. იმ 90-იან წლებში ქალაქის პარალიზებამ გამოიწვია, რომ ზოგი ოჯახის გადასარჩენად წავიდნენ ზოგი თურქეთში, ზოგი საბერძნეთში, იტალიაში და ამ შემდეგ და ამ შემდეგ დაირღვა ოჯახები, აი ამ სიტყვის როლი მნიშვნელოვანი. რომ ზოგი ოჯახიდან ქალი წავიდა, ზოგი ოჯახიდან კაცი წავიდა. მაგ დროს შეიმბავში სკოლის მოსწავლე იყო, აი მაგ პერიოდში 2006-დან 2016 წლამდე და რო უკვე ვეღარაფერს ვერ ყიდულობდი, რო ბავშვისთვის საჭმელი მეშოვა მე პირადად მაგალითად ეს პატრელებს გადაკვრა დაიწყეს ზედაპირებს უცვლით ეს პატრელებს და ჯინსის ნაჭრებით და აი ესე გქონდა თავი მე ამითი ზოგი ვაჭრობდა აქაც მიდიოდნენ ლილოში მიდიოდნენ ბათუმიდან შემოქონდათ თურქეთიდან შემოდიოდა ბათუმში პროდუქტი და ტყიბულიდან დადიოდნენ ქალები და შემოქონდათ პროდუქტი ბათუმიდან გადავწყვიტა წავსულიყავი თბილისში. ეს ხო 2002 წლის სექტემბერი. ვიფიქრე მეც დავდგები ბაზარში და ვივაჭრე ვიყიდი გავყიდი რაღაცას ვიზამთქო და პატარა ბავშვი გამოვიყვანე სკოლიდან უმცროსი მე-6 კლასში დადიოდა მაშინ. გამოვიტანე საბუთები და წავიყვანე ჩემ დასთან მეთქი თბილისთან ახლოს არის ჩემი და ოძისია ახლა სასაზღვრო სოფელია უკვე ახალ ვორთან იქ და წავიყვანე ბავშვი წავედი სამი დღე ვიდეთი დეზერტირების ბაზარზე. სამი დღის მერე ერთ-ერთ ჩვენ შახტის თანამშრომელს გადავეყარე, რომელმაც მითხრა, რომ შენ ბაზარში არ ივარგებ, არ დაიდო ტყუილა თვალები. მე უკვე აგედი ხანია მუშაობ ბაზარშიო და შე რო გიცნობ, შენ ბაზარში ვერ იმუშაობ, სხვა სამუშაო მოძებნე. წამოსვლაზე არ მიფიქრია უკან, მე ვთქვი მაინც რაღაც თბილისში უნდა მეშოვა და მე ნაცნობმა ქალბატონმა მიმიყვანა რესტორანში, თვითონ მუშაობდა დამლაგებლად. ხო და მიმიყვანა ერთადერთი ადგილი იყო ტუალეტების დამლაგებლად. Რა თქმა უნდა უკან არ დამიხევია. Ყველაფერი უკან გადავწიე ჩემი დიპლომიც და ჩემი კაბინეტიც და ყველაფერი და დავიწყე. Მუშაობდი ყოველ მეორე დღეს და დღეში მქონდა 6 ლარი. ხელფასი რაც მყოფნიდა რაში. მე იმ პერიოდში სტუდ ქალაქში დამთესნება რომ ჩემ შვილთან მეცხოვრა და ჩემ შვილთან მეძინა ავსულიყავი სტუდ ქალაქში და მე და ჩემ შვილს პური გვეჭამა და ეს 6 ლარი მყოფნიდა ერთ კვირაში ამ საქმეში და მეორე 6 ლარს მეორე ბავშვს უგზავნიდი ნაყით პროდუქტს ვატანდი მარშრუტკას რომ დახვდებოდა ჩემი და აიღებდა იმიტომ რომ იმათაც ყველას უჭირდა მარტო მე კი არა ყველას უჭირდა Oriya tas samizlidan davrunde tqibulshi, oriya tas samzelshi mere novembershi moxta es chuni egret tsodebuli vardebis revolutsia. Tsot-tsota nakhshiris mopovebats gaizarda მეტნაკლებად ხელფასსაც ვიღებდი. თუმცა მაგ პერიოდს ჩვენ რო შახტას ცოტა ჩვენ თვითონ ამოვისუნთქეთ შახტის თანამშრომლება ვინც ვიყავით დარჩენილი თორე. არ დაბრუნებულა მაგ პერიოდში ხალხი. ისე ტყიბული იყო ცარიელი. ასე შეიძლება ითქვას. ტყიბულში რო გაივლიდი ქუჩაში თითქოს აი დამნაშავესავით გრძნობდი შენ თავს რო შენ პურის ფული გქონდა. აი ეს პერიოდი იყო ძალიან ბევრს უჭირდა. ძალიან ბევრს. და 2006 წელში უკვე მიდიოდა მოლაპარაკება ვინმესთან რომ ინვესტორი მოეძებნათ რომ შახტა ემუშავებინათ და მაშინ იყო მიხეილ სააკაშვილმა რომ დაიღო თავის თავზე ასე ვთქვათ ამ შახტების ამუშავება და დავით ბეჟუაშვილს რომელიც საც ქონდა ენერგეტიკაში რაღაცა ბიზნესი მე არც ვიცი რა ბიზნეს პატრონი იყო ბეჟუაშვილი ის მოიყვანა როგორც ინვესტორი და ბეჟუაშვილმა შეისყიდა ასე ვთქვათ შახტები. Პირველი რაც იყო იმერის ჩამსახველი იყო რომ ვიღაცამ ქუთაისთან ამოიტანა ფანჯარა, მეტალოპლასტმასის ფანჯარა და ჩანსვა სახლში და დავინახე თეთრი ფანჯრები. ესე იგი ვიღაცამ ბინის რემონტი დაიწყო. ეს იყო ძალიან დიდი იმედი რომ ბინას რომ არემონტებს ადამიანი, ესე იგი უნდა იცხოვროს აქ. ყველაზე ცუდი რაც მაგ პერიოდში მოხდა, რაც შახტებმა მუშაობა დაიწყო, საუკეთესო საავადმყოფო დაანგრიეს, უშველებელა საავადმყოფო, სადაც ყველაფერი იყო გამოკვლევებიდან დაწყებული, გინეკოლოგიური და რევმატოლოგიით დამთავრებული. რატომ გააუქმეს ეს საავადმყოფო ვერ ხსნით დღემდე და აგვიშენეს პატარა 25 კაციანი საავადმყოფო მაშინ, როცა ხალხმა მასიურად დაიწყო ტყიბულში დაბრუნება და იყო ისეთი მომენტები, როდესაც ტყიბულში დაავადებულისთვის ადგილი აღარ იყო და უნდა გადაგიყვანან თერჯოლაში ან ქუთაისში. რო არ მყოფნიდა ეს ფული მაღაზიებში ნისიას ვიღებდი თვიდან თვემდე დღემდეც ასია მაგალითად მე არა მაგრამ 80% ტყიბულის მაღაზიებს ნისიას ემუშაობს ვიფიქრე რომ რაღაცას ვიზამ რა ვქნა და ძალიან დიდი ხანი მინდოდა და ტვინში მქონდა ამოჭედილი რომ უნდა გადამეწერა ვეფხის ტყავსანი რატომ არ ვიცი მაგრამ მინდოდა რომ ჩემი ხელი გადაწერილი მქონოდა და მაგ პერიოდში როცა ჯერ კიდე სარემონტო სამუშაოები მიდიოდა შახტაში და ჩვენი საქმე იმდენად არ იყო ჯერ დაძრული ადგილიდან რომ არ ვიყავით ჯერ მიწისქვეშ ჩასულები რომ გვემუშავა და გვევლო შახტაში და ხანდახან დროის მოკვლის მიზნით დავიწყე დაწერა რომ მეთქი ცოტა დრო გავა გულს გადავაყოლებ მეთქი მაშინ მქონდა აღებული $150 მქონდა პროცენტიანი ვალი. დედაჩემი იყო ძალიან ავად. ხო და ვერ მივდიოდი ხოლმე სანახავად. და მაგის გულისთვის ავიღე პირველი ვალი, რომ წავსულიყავი და მენახა დედა. და აი ამის პროცენტებსაც რო ვიხდიდი და ვეღარ ვიხდიდი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ მეთქი გავყიდი ჩემ ციგნს და გადავიხდი ვალებს. Ვეფხის ტყავსანში არა, მაგრამ ყვავილებში ავიღე ფული. დატანმა ლევანმა რო გაარემონტა ჩვენი კომბინატის შენობა. იქ არის სვეტები არის და მითხრა რომ აი სვეტებისთვის სვეტებს გავაკრათ და გამაკეთებინა ეს ყვავილები ასეთი. ვიყიდეთ ძალიან ლამაზი ჩარჩოები, ჩავსვით და ყველა სვეტზე ჩამოვყიდეთ. შახტა იყო ჩემი ყვავილებით გაფორმებული და მეც კმაყოფილი ვიყავი, ისინიც კმაყოფილები იყვნენ. მე კმაყოფილი ვიყავი იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ გიხარია რომ მიდიხარ და შენამუშევარს უყურებ, რომ კედელზე არის გასაფორმებლად ჩამოკიდებული და პლუს თითო ყვავილში გადამიხადა 25 ლარი. Შახტის გახსნა. Რაც საღვთოვანება გამოიწვია, რომ მუშაობა დაიწყო ყველამ, ყველა ფერმა რაღაც გაიხსნა და გაცოცხლდა ქალაქი და სკოლებიც და ბავშვთა რაოდენობამაც ისევ მოიმატა დროებით, იმიტომ რომ ოჯახები დაბრუნდნენ ტყიბულში. დღეს დღეობით იქიდან გამომდინარე, რომ ტყიბულში მეტი არაფერი აღარ ხდება, არის კიდევ ისე იმის საშიშროება, რომ ისევ გავიდნენ. Უსაშველოდ გაძვირდა ყველაფერი. და აი ეს მეშახტების ეგრეთ წოდებული ხელფასი, რომელმაც მცირედით, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, მცირედით ზრდა განიცადა, მაგრამ მცირედთან იმის ხელფასის მცირედით გაზრდა, ვერაფერი ვერ ქნა იქიდან გამომდინარე, რომ საკვები პროდუქტების 80% გაძვირდა 100%-ით და მეტით. Ქალთა დასაქმება თითქმის ისევ ჩაკვდა ძალიან ბევრს უკვის რომ აი არის რაღაც სამუშაო მაღაზიაში და არ მუშაობს ქალი მარტო ეგ არ არის რომ არის სამუშაო აბა იკითხე რა ღირს ის მუშაობა მთელი დღის დილას 8 საათზე რომ მიხვალ და ღამის 10 საათზე წამოხვალ მაღაზიიდან ცოტა არ იყოს 150 ლარი და თუ გინდა 200 ლარი დღევანდელ პირობებში არის სასაცილო 200 ლარად რომ მთელი დღე ქალის სახლიდან გავა და ღამის 10 საათზე მე მოვა სახლში და ოჯახში ბავშვებს კიდე უნდა მოუაროს და თან იმაზე უნდა იფიქროს რომ ეს 200 ლარი არ ყოფნის ამ ყველაფრისთვის ძალიან ძნელი ამიტომ იძულებული ხდება ქალი რო წავიდეს სადმე დასაქმდეს სადაც ღირებულ ანაზღაურებას აიღებს და ისეთ ქალაქში როგორიც არის ტყიბული რომელთა ოჯახის წევრების სიცოცხლეც მიუხედავად იმისა, რომ განსაზღვრული ტექნიკური მომსახურებით შახტაში უკვე დაცულია მეშახტეთა სიცოცხლე, მაინც საფრთხის ქვეშ არის, როცა მიწის ქვეშ ჩადიხარ ადამიანი, აი ამ ხალხს მისიაზე ცხოვრება არ უნდა უწევდეს, მე აი ამ აზრის ვარ.